მოგესალმებით okay, მეგობრებო, თქვენ უყურებთ ARX Number One Fishing და დღეს მინდა პატარა ვიდეო ანონსი შემოგთავაზოთ. ერთ-ერთმა სათევზაო YouTuber-ხმა, კონკრეტულად ლიგიომ, რომელიც ჩვენთან წინა გადაცემაში იყო სტუმრად, გადაწყვიტა რომ პატარა ჩელენჯი გაეკეთებინა, იგივე გამოწვევა სამ სათევზაო YouTuber-ხზე. Ну, сарджем ещё 4-ე, მაგრამ ერთი თავისია და დანარჩენი 3 ჩვენი არხი Number One Fishing-ი, ასევე თევზაობის მეთოდები და Nicolas Garso. Ну, ჩელენჯი მდგომარეობს შემდეგში. 3-ვე, უფრო სწორედ 4-ვე YouTuber-ხმა უნდა აარჩიოს ერთი გამომწერი, რომელთან ერთადაც ითევზაობს ამ პატარა მინი ტურნირში. Ну, საერთოდ იქნება 8 კაციანი ტურნირი, ანუ ერთი YouTuber-ხის წარმომადგენელი და რა თქმა უნდა ერთი გამომწერი. შეჯიბრი იქნება ფიდერი თევზაობაში, დიდი ალბათობით თბილისის ზღვაზე. და რა თქმა უნდა ჩვენც დავარჩიოთ ჩვენს არხზე ერთი გამომწერი რომელიც ჩემთან ერთად ითევზაობს წყვილში და შეეჯიბრება ამ დანარჩენ არხებს. წესი ნომერი 1. აუცილებლად უნდა გქონდეთ რა თქმა უნდა ფიდერის ჯოხი და თევზაობდეთ ფიდერით. მეორე წესი გახლავთ კომენტარის სახით დაწერეთ თქვენი Facebook-ის ლინკი ან სახელი გვარი, აუცილებლად დატოვეთ ტელეფონის ნომერი საკონტაქტო, ну თუ არ გინდათ რომ გაასაჯეროთ, მინიმუმ აუცილებლად უნდა იყოს დაწერილი Facebook-ის ლინკი და უნდა იყოს მოქმედი და რეალურად რომ გადმოგუნდა ვიცოდე ვინ არის ეს ადამიანი და მარტივად უნდა დავეკონტაქტო და სულ ეს არის პრინციპში ეს ორი მარტივი წესი გვაქვს და თავისთავად გამოვლინდება გამარჯვებული ადამიანი, ну დიდი ალბათობით სამს ავარჩევთ და ამ სამ შორის შემდეგ კიდევ ერთი აირჩევა საბოლოოდ. მე მაქვს ესეთი იდეა, რომ შაბათ დღეს 22 ივლისს ჩავატაროთ მინი ტურნირი სამკაციანი ჩემს გამომწერებს შორის თბილისის ზღვაზე. 3 საათი გაგრძელდება დაახლოებით და აი ამ სამ ადამიანს შორის ვინც გამარჯვებს ერთი ადამიანი ის წამოვა ჩემთან ერთად მინი ტურნირში და მიიღებს მონაწილეობა და შეეჯიბრება აი ამ არხებს. მე მგონი რომ საინტერესო უნდა გამოვიდეს და იმედი მაქვს რომ თქვენთვის ეს мотиваცია იქნება. ამიტომ გელოდებით ყველას კომენტარის სახით დაწერეთ თქვენი Facebook ლინკი. მე კი, რა ვიცი, ფიქრობ რომ დაგემშვიდობოთ, წარმატებული თევზაობა გისურვოთ. არხის გამოწერა არ დაგაუწყდეთ, დღევანდელი ვიდეოს დალაიქება თუ რა თქმა უნდა მოგეწონათ ეს ვიდეო და ეს იდეა, რაც თავარია და რა თქმა უნდა შევხვდებით მომავალ ვიდეოში ძალიან ძალიან მალე. აბადროებით.